იმიტომ რომ კითხვა ვინ ხარ და საიდან მიუთითებს მედგარ სულზე. ჩვენი ნებაა თავშეკავებით ვიცხოვრებთ თუ არა, მაგრამ გამდიდრდებით თუ არა, ეს ჩვენი ნება არ არის. მას რა გამოდის? განა არ უნდა განვიკიცხოთ ჩვენი სული იმისათვის, რომ ხანმოკლე და მოჩვენებით ელვარება სიმდიდრისა მოსურვებია. თანაც ისეთი, რომლის მოპოვებაც ჩვენს ნება სურვილზე არ ყოფილა დამოკიდებული. ოჰ, რა უგნურად ვიქცევით, როცა ამ ქვეყნიურ სიმდიდრეს მივესწრაფით. განა არ უწყით, რომ ყველა სათნოება სიმდაბლე და მორჩილება აგემატება, ისევე როგორც ყველა ბოროტუ ნებაზე მაღლა ნაკროვანება და ამ ქვეყნიურ სიკეთეთა გაუმაძღარის სურვილი დგას. ის კი არ არის ცოდვა, როცა ბუნების კანონების თანახმად აკეთებენ რასმე, არამედ ის, როცა თავისუფალი ნებიდან გამომდინარე მოიმოქმედებენ რაიმე სულს. საზრდოს მიღება არ შეიძლება შეცოდებად მივიჩნიოთ, მაგრამ ცოდვაა მისი მიღება ღმერთისადმი მადლის მიძღვნის გარეშე, მოწიწებისა და თავშეკავების გარეშე. არც დანახვა რაიმესი შეიძლება თავისთავად ცოდვა იყოს, მაგრამ სწოდავენ, როცა შურით ხედავენ რაიმეს, ან თუ ამ პარტავნებით უყურებენ ვინმეს. შვიდად მოსმენა რაიმესი კი არ არის ცოდვა, არამედ ნამდვილად სწოდავს ის ადამიანი, რომელიც განრისხებული ისმენს რამეს. ცოდვა არ არის იმაში, თუ კი ილაპარაკებ რაიმე აუცილებლობის გამო. კიდევ უკეთესი მადლს თუ მიუძღვნე ღმერთს და ილოცე. მაგრამ შესცოდავ, თუ კი უფლებას მისცემ შენს ენას ვინმე სცილი დასწამო, ან თუ აუგითქვა ადამიანზე. ცოდვა არ არის ხელსაქმით გასარჯო შენი ხელები, ან და მითუმეტეს მოწყალების გაცემასა და ქველმოქმედებაში დაღალო ისინ. მაგრამ ცოდვაა, როცა რაიმეს დაატაცებინებ, ან დამკვლელობას ჩაადენინებ. ამგვარად ყოველი ორგანო ჩვენი სხეულისა სწოდავს, როცა თვითნებურად, ანუ თავისი თავისუფალი ნებიდან გამომდინარე, რაიმე ბოროტს ჩადის ღმერთის ნების საწინააღმდეგოდ და არ კი აღასრულებს კეთილს თავისი დანიშნულებისაებრ ბუნებრივის. როცა შენი საცხოვრებლის კარს დახშავ და მარტო დარჩები, უწყოდე, რომ შენთან, ისევე როგორც თითოეულ ადამიანთან, თანა არსებობს ღმერთის მიერ ამ საქმისთვის დადგინებული ანგელოსი, რომელსაც ჰელინები სახლის სულს ეძახიან. ეს ანგელოზი მარად ფხიზელია და ყოველთვის შენს გვერდით ყოფი ყველა შენ საქმეს ხედავს და შენ ზრახვებსა თუ ფიქრებსაც ვერ დაუმალა. მისი მოტყუება შეუძლებელია და უკუნიწყვდიადიც კი ვერ გაგმალავს მისგან, და მისთანვე ღმერთიც იგულისხმება შენთან არსებულად ყოველ ადგილსა თუ მდგომარეობაში, სადაც და რომელშიც არ უნდა აღმოჩნდეს შენი ამ ქვეყნიური ცხოვრების მანძილზე. ის ღმერთი, რომელიც ყოველივეზე დიდია და ყოვლის მპროველია. ადამიანებს არაფერი არ აქვთ სიტყვაზე უფრო მეტად პატიოსანი და გასაფრთხილებელი. იმდენად ძვირფასია სიტყვა, რომ მისით, სიტყვის წარმოთქმითა და მადლის მიძღვნით ჩვენ შეგვიძლია ღმერთს მივაგოთ პატივი. უჯერო, უხმარი და უღირსი სიტყვების წარმოთქმით ჩვენ ვამხელთ უხმარობას ჩვენი სულისა.
холод угнури адамიანი თუ დაადანაშაულებს თავის ცოდვაში საკუთარ წარმომავლობას, ან და სხვა რამეს, თავის გარეთ არსებულს, და ამ დროს თავისი ნებით გამოიყენებს ბოროტ სიტყვას, ანუ უჯერო საქმეს იქმს. დანიელ წინასწარმეტყველი საშინელ სამსჯავროზე საუბრისას მოგვითხრობს, რომ დაждდება უხუცესი მსაჯული ტახტრევანზე, რომლის წინ ცეცხლოვანი მდინარე მოედინება. ცეცხლი გამწმენდელი რამ არის? იგი წვავს ცოდვას და ვაი ადამიანს, თუ ცოდვა შეთვისებია, მაშინ იგი წვავს თვით ადამიანსაც. მაშ გულმოდგინენი ვიყოთ ღვთის მოშურნეობაში და მთელის არსებით ვესწრაფოთ სათნო და ღვთის მოყვარე ცხოვრებას, არა ადამიანთაგან შექებისათვის, არამედ სულის ხსნისათვის, რადგანაც ჩვენს მზერას ყოველდღე სიკვდილი წარმოუდგება და ისიც ხომ კარგად უწყით, რომ ყოველივე ამ ქვეყნიური არასაიმედოა. წმინდა ანტონი დიდი.